მოგესალმებით ფრანცე გამასწავლებელი აგზელებს გაკვეთილებს. დღეს შევეხებით გეომეტრიულ ფიგურებს და რამდენიმე ამოცანას გავაკეთებთ, ფიქრობ, საინტერესოს და სახალისოს. ვიმეორებ ამოცანების გაკეთების გარეშე ცოდნა არ არის გამყარებული. მოდი ვახსენოთ გეომეტრიული ფიგურა ყველასთვის კარგად ნაცნობი სამკუთხედი. და ამ გაკეთილზე მინდა რომ წარმოდგენა შეგექმნათ. ასე არ მინდა გამოვიდეს, რომ ცოტაფერი ყველაფერზე ცოტა და ფაქტობრივად არაფერი. არა. მინდა რომ ეს ცნებები თქვენთვის გეომეტრიულ ფიგურებთან დაკავშირებით იყოს ნაცნობი. არაზე მაქვს ახლა ლაპარაკი. ხედავთ ადამიანი გეომეტრიაში და როგორც ყველაფერში აწესრიგებს, წესრიგი უყვარს, კანონზომიერებები უყვარს ყველგან. და ამიტომ სამკუთხედებიც, რა თქმა უნდა, ეს უმნიშვნელოვანესი ფიგურა გეომეტრიული. ჩვენ ვიცნობთ სამკუთხედს, ჩვენ ვიცნობთ ოთხკუთხედს, ჩვენ ვიცნობთ მართკუთხედს, მართკუთხედი, რომელიც არის ოთხკუთხედის კერძო სახე, რომლის მოპირდაპირე გვერდები ტოლია და კუთხეები მართი, კუთხეც ვიცით რა არის, ვისწავლეთ კუთხის გაზომა, რომელიც მნიშვნელოვანია. ვიცით მართი კუთხე, ვიცით მახვილი კუთხე, ვიცით ბლაგვი კუთხე. აი ბატონო, მართი კუთხე, აი მახვილი კუთხე, აი ბლაგვი კუთხე. ასევე ვიცით გაშლილი კუთხე. აი ეს კუთხე არის გაშლილი. სწორედ ერთ-ერთი ნიშანი სამკუთხედების, მოწეს დალაგების, სახელის დარქმევისა. ეს უამრავი სამკუთხედი, რაც ბუნებაში არის, უამრავი, ხო? კუთხეების მიხედვით შეიძლება დავყო ასეთნაირად: მახვილ კუთხა, ბლაგ კუთხა, მართ კუთხა. მართ კუთხა, ბლაგ კუთხა და მახვილ კუთხა. სხვანაირი სამკუთხედი კუთხეების მიხედვით თუ დავალაგებ, არ არის. თუ სამივე კუთხე მახვილი არის მახვილ კუთხა, თუ აღმოჩნდა რომ ერთი კუთხე შემდეგში ვნახავთ და ძალიან კარგად ხვდებით თქვენც, რამდენ სამკუთხედსაც არ ააგებთ. აი მე ამას რატომ გეუბნებით? ეს არის სწავლის პროცესი. უნდა გეჭიროთ ხელში ფანქარი, აგოთ სამკუთხედები, აგოთ სამკუთხედები და უყუროთ. უყუროთ რასთან აქვს საქმე. აი ბლაგ კუთხა. კარგად ხედავთ ახლა, ეს არ არის ამ წუთას დამტკიცება, არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ასეთი ვარიანტების მოშინჯვით თითქოს ჩვენ უკვე ამის სიმართლეში, ამის ჭეშმარიტებაში წმუნდებით კიდევ და შემდეგში ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სამეცადინო თქვენ ყოველ შემთხვევაში რომ თუ ბლაგ კუთხა ერთი შეიძლება იყოს ბლაგი კუთხე მხოლოდ და მხოლოდ. აი ეს. თუ აღმოჩნდა რომ ერთი კუთხე ბლაგვია, დამთავრდა უკვე ამ სამკუთხედს, მე დავარქვი სახელად ბლაგ კუთხა. აი რაღაცას მოწესრიგება უნდა ადამიანს ყველაფერში, რა ხედავთ თქვენ. და თუ აღმოჩნდა რომ მარტი აქაც ერთი კუთხე მხოლოდ მარტი. ერთი კუთხე არის მარტი. როგორ გავაკეთებთ ახლა თქვენ უჯრედებიან რეულში ჩამოხვალთ და გვერდზე იმაზე გაყვებით ზუსტად. და ის სადაც გინდათ შეერთებთ, აი უჯრედები, აი წამოყვებით, ვერაგერს ახლა და სადაც გინდათ შეერთებთ. აი მარტკუთხა, აი მარტკუთხა, უამრავი მარტკუთხა, მას სამკუთხედიანი მარტკუთხა, ბლაგ კუთხა და მახვილ კუთხა. კუთხეების მიხედვით ლაპარაკობ მე. შემდეგ ამ სამკუთხედებს მე კიდე დავარქვევ სახელებს გვერდების მიხედვით. ახლა სამკუთხედის პერიმეტრი რა არის? სამკუთხედის პერიმეტრი არის რა, მისი ვამბობთ ხოლმე გვერდების ჯამი, გულისხმება გვერდების ჯამი რა. გამართულად რომ თქვა, გვერდების სიგრძეების ჯამი და გვერდი მონაკვეთია. მონაკვეთის რა ჯამზეა ლაპარაკი? მონაკვეთს ახასიათებს სიგრძე. აი ახლა მოდით ერთი ესეთი ამოცანა გავაკეთოთ თქვენი წიგნიდან და ცოტა უფრო ჩვენი მარტო თეორიული მასალა რომ არ იყოს რომ მითხრათ რომ აბა ვისწავლე ეს გავიგე და ეხლა ნახო ერთი რა შემიძლია. სამკუთხედის პირველი და მეორე გვერდების სიგრძეების ჯამი 50. პირველი, მოდი ესე დავწერ. და მეორე გვერდების სიგრძეების ჯამი არის, სიგრძეთა ჯამი არის 50. სანტიმეტრი. თქვენ მეტყვით ახლა სანტიმეტრია თუ რა მნიშვნელობა აქვს. ცხადია ოღონდ ერთი რაღაცა ყურადღებით ვიყოთ. იქ შემდეგში თუ დაიწერებოდა სიგრძე
ცხადი აქ სიგრძებზე მაქვს ლაპარაკი ახლა ხო? ჯერჯერობით. იმიტომ რომ სამკუთხედებზე მე მხოლოდ ვიცი პერიმეტრის სამკუთხედის გვერდების სიგრძეების ჯამი და ეს არის აბსოლუტურად მეტი არაფერი. თუ შემთხვევით ვამბობ მე ცოტა ყურადღებითავა რა შეგვეშალო თუ შემდეგში არის შემდეგი მონაცემი მეტრობით ან დეციმეტრებით აუცილებლად ყველა უნდა გადავიყუროთ ერთ და იგივე ერთეულებში ესე იგი ან სანტიმეტრებში ან მეტრებში ან კილომეტრებში და ასე შემდეგ. მეორისა და მესამის ჯამი მოდი აგერ დავწერ მესამის და მეორის. მეორის და მესამის ჯამი და მესამის და მეორის ჯამი ხო ერთ და იგივეა. მესამის და მეორის ჯამიო არისო არისო 50-ო. უკაცრავად 52-ო. და პირველის და მესამისო არისო 58-ო. იპოვეთ სამკუთხედის პერიმეტრიო. მე მოგიწოდებთ რომ ყოველთვის სამკუთხედი ავაგოთ ხოლმე. იცით რა, შეიძლება პირველი აგების დროს არ იყოს მონაცემებთან ზუსტად. და წიგნშიც არის ხოლმე, იცით რა, მითითებულიც არის. თქვენ წააწყდით რამდენჯერმე ტესტს. შემოდის უკვე ძალიან პოპულარულია ტესტი, რომელშიც არის ჩაგდებული, ასე ვთქვათ, ამოცანა, მაგალითი, განტოლება, გარდაქმნა, წინადების შეკრება, ყველაფერს ამას ქვია ტესტი. მე ხა შევეცდები ავაგო ამ ამოცანების მიხედვით და მეუნებიან იპოვნეთ პერიმეტრიო. პირველი და მეორე და აი მოდი იყოს ასეთი ჩემი. ეს იყოს პირველი, ეს იყოს მეორე და ეს იყოს მესამე. აი მოდი შევხედოთ ამ მონაცემს. პირველს დამატებული მეორე არის 50 და მეორეს დამატებული მესამე არის 52. მე ხა რას ვხვდები აშკარად, რომ პირველს თუ დავუმატე მეორე მივიღე 50, არ ვიცი რამდენია პირველი. არ ვიცი რამდენია მეორე. მაგრამ მათი ჯამი ვიცი რომ არის 50. და მეორეს დამატებული მესამე არის 52. უყურეთ. პირველს თუ მეორეს დავუმატე 50-ია, მესამეს თუ მეორე. აი ახლა მე აი ამ ორს ვაკავშირებ. ესე გადავწყვიტე. შეიძლება სხვანაირად მოგინდეთ თქვენ. მე ასე გადავწყვიტე. პირველს დამატებული მეორე არის 50, პირველს დამატებული მესამე არის 58. აქაც პირველს ემატება მეორე. აქაც პირველს ემატება ოღონდ მესამე და გამოვიდა რამდენი? 58. მაშინ რის ხარჯზე გამოვიდა ესა? რომ მეორე მესამეზე ნაკლები უნდა იყოს რამდენით? 8. ან მოდი ესე ვთქვათ, პირველს მესამეს დამატებული მეორე არის 52, მესამეს დამატებული პირველი არის 58. თქვათ, რომელიმე აღვნიშნოთ x-ით. იყოს თქვათ პირველი x. პირველს თუ დავუმატე მეორე არის 50, პირველს თუ დავუმატე მესამე არის 58. მეორე და მესამე შორის განსხვავება აი არ არის სწორად ახლა ეს უყურეთ. მეორე და მესამე შორის რამდენია განსხვავება? მესამე უნდა იყოს მეორეზე 8. იმიტომ რომ პირველს რო უმატებ მეორეს 50 და პირველს რო უმატებ მესამეს 58, რის ხარჯზე მოხდა, რითი გაიზარდა 8. იმიტომ რომ მეორეზე მეტი უნდა იყოს მესამე 8. ესე იგი მეორე თუ არის x, ეს უნდა იყოს x + 8. რამდენია მეორის და მესამის ჯამი? მეორის და მესამე ჯამი არის 52. მაშინ x დამატებული x დამატებული 8, აი ეს არის მეორე ჩემი აღნიშნით, ეს არის მესამე. კიდევ ერთხელ ვამბობ, პირველს დავუმატე მეორე 50, პირველს დავუმატე მესამე 58, რატომ გაიზარდა პირველის და მესამის ჯამი 8? იმიტომ რომ მესამე უნდა იყოს 8 მეორეზე. თუ ეს არის x, ეს არის x + 8, აი როგორი კარგია განტოლება. განტოლებით ცოდნა და ვიცი რომ მეორეს და მესამეს ჯამი არის 52. აი, შევადგინე განტოლება, ამოხსნი 2x + 8 უდრის 52, 2x უდრის 52 გამოკლებული 8, 2x უდრის 44, x უდრის 22. აი დავაწეროთ აგერ. 22. ეს რამდენი უნდა იყოს? ეს უნდა იყოს მაშინ 28. ეს რამდენი უნდა იყოს?
ეს უნდა იყოს 30. აბა ვნახოთ პირველის და მეორის ჯამი არის თუ არა? წავშლი აგერ x და დავაწერ პირდაპირ აგერ 22-ს. არის 50. მეორის და მესამის ჯამი არის 50. მესამის და იმის ჯამი არის 58 თუ არა არის. მაშინ რა გამოვიყენე აქ? რას მივხვდი? აი ეს ჩავეჭიდე რომ მეორესა და მესამეს შორის არის სხვაობა, პატარა აღვნიშნე x-ით, მეორე იქნებოდა x + 8. თუ დიდს აღნიშნავდი x-ით, მაშინ ნაკლები გამოვიდოდა x - 8. აი ეს ესეთი საინტერესო ამოცანა ამოხსენით. ახლა კიდევ ერთი ამოცანა, რაც შეეხება პერიმეტრებს, რომ ესეც ჩვენთვის იყოს კარგად გასაგები. რაზე მაქვს ლაპარაკი? და ერთი სიტყვა მინდა ვახსენო მე. შეიძლება თქვენ სახელმძღვანელოებში არ არის, მაგრამ მე მინდა რომ თქვა სიტყვა ტოლდიდი. აი მაქვს მართკუთხედი, რომლის სიგრძე არის 9 და სიგანე 4. მე ვიცი მართკუთხედის ფართობი როგორ უნდა გამოთვალო. სიგრძე უნდა გავამრავლო სიგანეზე. ეს არის 36. არ წერ კვადრატული სანტიმეტრი, კვადრატული მეტრი, იცით რა? არ წერ. ცხადია რომ კვადრატულ ერთეულებშია. აბა მიპოვნე ისეთი კვადრატი, რას ნიშნავს? მიპოვნე ისეთი კვადრატი, ეს ნიშნავს რომ იგივე თქვა მიპოვნე კვადრატის გვერდი, რომლის ფართობიც უდრის ამას, აი. ეს 1 უდრის 36-ს. მაშ კვადრატი უნდა ვნახო ისეთი კვადრატი კარგად ვიცი რა არის. 3 4-ვე გვერდი ტოლია. მართკუთხედის კერძო შემთხვევაა, როდესაც სიგრძე და სიგანე ტოლია. ამის ფართობი უნდა იყოს 36, მაგრამ თუ ამას აღნიშნავ 10 ვიცით ახლა ეს არ მომერიდება, არ შემეშინდება ამის ის. ამის ფართობი რას უდრის? a კვადრატს. მაშ რა რიცხვი უნდა გავამრავლო თავის თავზე? რომ მეუნებიან მიპოვნე იმ კვადრატის გვერდი, ანუ მიპოვნე ის კვადრატი, ეს ხომ ერთ და იგივეა, რომლის ფართობიც არის ამ მართკუთხედის ფართობის ტოლი. გამოვთვალე მართკუთხედის ფართობი და ამ კვადრატის ფართობი უნდა 36. ესე იგი უნდა ვიპოვნო გვერდი. აი ჩემი გამრავლების ტაბულა, და ცხრილი რაც გინდა და როგორ კარგად ჭირდება. რა რიცხვი უნდა გამრავლო თავის თავზე 36 მივიღო. ეს არის რა 6 გამრავლებული 6. გამრავლებული აზე, ანუ 36 წარმოდგა 2 ტოლი თანამამრავლის ნამრავლის სახით. ეს არის 6 გამრავლებული 6. აი სწორედ მაშ ის კვადრატი ყოფილა, რომლის გვერდი არის 6 და ამის ფართობიც უდრის 36-ს. აი რატომ თქვი ახლა მე ეს მართკუთხედი ცხადი ამ კვადრატის ტოლი არ არის, არანაირად რაზეა ლაპარაკი, მაგრამ მათი ფართობები არის ტოლი. შეიძლება აღმოჩნდეს რომ რაღაცა სამკუთხედი მომავალში თქვენ ნახავთ რომ ის ფართობი იყოს ამ მართკუთხედის ფართობის ტოლი და მრავალი ფიგურა არის. ზოგადად აი ესო დაგვამახსოვრდეს და ვიცოდეთ რომ ეს კურს არ გტეხდეს. ტოლდიდი ქვია ორ ფიგურას, რომელთა ფართობები ტოლია. არ არის აუცილებელი რომ ფიგურები ტოლი იყოს და აგერ მაგალითი ეს მართკუთხედი არ არის ამ კვადრატის ტოლი, მაგრამ მათი ფართობები არის ტოლი. ისინი არის ტოლდიდი. ამით გემშვიდობებით ისურვებ წარმატებას. არც ერთი საკითხი არ გამოტოვოთ და არ გადახვიდეთ შემდეგზე. აუცილებლად წინ დაგვხვდებათ. შემდეგ შეხვედრამდე.